Remშვიდობისა თქვენ დღის სტუმარს უყურებთ, მე თათაჩი გვილაძე ვარ. Თქვენ ყავთ პირადი ფსიქოლოგი ან თერაპევტი? თუ ჯერ არ ყავთ, ამ ქვეყანაში ცხოვრება ისეთი გზით მიდის და თან ისეთი გეზით, მალე ყველას დაგჯერდება. და თუ უკვე ყავთ პირადი ფსიქოლოგი, ფრთხილად, შესაძლოა სამართალდამცავება დეპრესიულ გიჟად გამოგაცხადონ. და ის იმ ქვეყანაში, სადაც კაცი, უჩინარი მითოსური კაცი, რომელსაც მხოლოდ თავდახრილი ლაქიები მოსწონს, ქვეყნის მასშტაბით ხებს თავის ეზოში ჩასარგავად დაათრევს. სახლში ზვიგენი და ზებრები ყავს, ხოლო ბოსტნად ქცეულ პარლამენტში მონები. ბოსტნის მცველებად კი ნათლიები, რომლებიც რასაც სურთ, იმას დაგანათვალენ, მაგალითად შეურაცხადობას. ახლა დაფიქრდით, ბოსტნში მონაბოსტნეულების ფარაა, ფარა, რომელიც გიჟად ჩვენ ვნათვალს და ივანიშვილს ღმერთს ეძახის, ფარა, რომელიც ვერაფერს ადგენს, ვერაფერს იძიებს, კრიმინალებს და მოძალადეებს აპარპაშებს, ტყულს-ტყულზე ავრცელებს და მხოლოდ იმათ ებრძვის, ვისაც ეს არ მოგწონს. ან ასეთ შეიძლება ამ ყველაფრის თქმა, ეს ფარა მხოლოდ იმას აკეთებს, რასაც ხეების მაწოწიალებელი უბრძანებს თავის მონაბოსტნეულებთან ერთად. ამიტომ რომ თითები არ ყოფნის დავთვალოთ, რამდენი იკარგება, კვდება, ან ძალადობის მსხვერპლი ხდება, ანაც ბრმა ტყვიას ვერ ირიდებს, ან სულაც უბრალოდ გვაგიჟებს. ბოლო ერთი თვეა, ვინც რას არ უნდა ვაკეთებდეთ, გაუცნობიერებლად თუ ისე, მუდმივად გიორგი შაქარაშვილს ვახსენებთ. მას დაემატა თამარი, მას ემატებიან დაკარგული ბავშვები, მათ ვემატებით ყველა ჩვენ და დაემატებით თქვენც ბოლოს. რატომ? იმიტომ რომ მუდმივ სამყაროში არაფერია, ბოსტნეულები ადრე თუ გვიან უტებიან, ხოლო მონობა დიდი ხანია დაჟდადია სამყაროში. ამიტომაა ეს სამყარო კანონზომიერიც. დაუსრულებელ კრიმინოგენულ შემთხვევებსა და დაღუპების სერიაზე ვსაუბრობთ დღეს სტუმრებთან ერთად. ერთადერთი და მთავარი კითხვა კი დღეს ამ გადაცემაში ისაა, როგორ უნდა დავამარცხოთ ეს მიზანშეუწონელი ტრაგედიებისა და საყოველთაო ტრაგიზმის საგა. კიდევ ერთხელ, წუხარებას გამოთქვამ გარდაცვლილთა ოჯახებისადმი და ვიმედოვნებ, რომ ეს ბოლოა. ყველა დაკარგული სახლში დაბრუნდება და სახლში დაბრუნდება ეს ქვეყანაც, სადაც ცხოვრება და არა არსებობა ელოდება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის სტუმარს და ჩვენი პირველი სტუმარი არის დღეს შოთა უტიაშვილი. ბატონო შოთა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. ვსაუბრობთ კრიმინოგენულ ვითარებაზე, კრიმინალზე, გახმაურებულ შემთხვევებზე, ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს ძალიან გამრავლდა, ასე ვთქვათ, მაგრამ უნდა ვთქვათ ისიც, რომ არავის არ ვფიქრობ, რომ წარმოედგინა, რომ ეს ზაფხული იქნებოდა ამ თემებზე სასაუბროთ, უფრო მეტად ვთქვათ, გადართული ვიქნებოდით ყველა და არ ვისაუბრებდით არჩევნებზე, სამი თვე რჩება და ერთ თვეზე მეტია უკვე ვსაუბრობთ ძალიან ტრაგიკულ შემზარავ შემთხვევებზე. თქვენ როგორც ვთქვათ, ამ სფეროში მოღვაწე, როგორც სამართლებრივი კუთხით, ასევე სამართალდამცავი კუთხით, ამ სიტუაციას როგორ შეაფასებთ? იცით, ხდება ხოლმე პირველი შემთხვევა არის, როცა დანაშაულის ტალღა გადაავლის ხოლმე ქვეყანას და უცბად ფოკუსში აღმოჩნდება კრიმინოგენული ვითარება, დანაშაული, პოლიციის მოქმედება თუ მოქმედება და ეხაც ერთ-ერთი ასეთი ტალღაა. ოღონდ მე მგონია, რომ სამწუხაროდ განსხვავებით წინა ტალღებისაგან ეს ასე მარტივად არ გადაივლის და უკვე ერთი თვეა მართლაც მთავარი სალაპარაკო თემა ყველასთვის ეს არის. ჯერ ერთი შაქარაშვილის მკვლელობა, ხო, მართლა უმანკო ბავშვი, რომელიც გაუგებარია რა შეეწირა და კიდევ უფრო გაუგებარია რანაირად შეიძლება მოხდეს, რომ თითქმის ყველა მოწმემ თუ ყველამ არა საქმეზე ჩვენება შეცვალოს. რა არის უხილავი ხელი, ვინ არის უხილავი ხელი, რომელიც აიძულებს მოწმეებს ამ გაუგონარ ტრაგედიაზე ასე ხელაღებით უარყონ ადრე მიცემული ჩვენებები და სულ სხვა ინფორმაცია მიაწოდონ გამოძიებას. მე ამას დაემატა სხვა შემთხვევები, ამას დაემატა ზოგადად ის, რომ ქვეყნის მასშტაბით ძალიან გაიზარდა, დაბრუნდნენ კრიმინალური ავტორიტეტები. აი ამაზე მინდა და მეკითხა ჩემი კითხვების ჩამონათვალში ესეც არის. თქვენც ამბობთ, რომ დაბრუნდნენ. ეს ერთგვარად მახსენებს ეს ქართული ოცნების ცნობილ ფრაზას, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს ოღონდ. წელთაღრიც ხო არსაიდან არასოდეს არ დაწყებულა, ყოველ შემთხვევაში მე არ მახსენდება, რომ ვინმეს დაეკონკრეტებინოს. თქვენც ამბობთ, რომ აი დაბრუნდა. საიდან დაბრუნდა? რის მერე იწყებთ თქვენ ათვლას ან დაბრუნდა ხალხია ხო? რა დაბრუნდა? ეს ხალხი მართავდა ფაქტიურად ქვეყანას 90-იან წლების დასაწყისიდან სადღაც 2004 წლამდე, ვიდრე დაიწყებოდა პოლიციის რეფორმა. ამის შემდეგ ისინი ან ჩავიდნენ იატაკქვეშეთში, ან წავიდნენ უცხოეთში. მათ საქართველოში აღარ დაედგმებოდათ, გასახანი არ ჰქონდათ, ორგანიზებული დანაშაული ცხადია, მაშინაც ხდებოდა და ყოველთვის მოხდება, მაგრამ ესეთი ორგანიზებული დანაშაული, რეკეტი, გამოძალვა, სქუნდული გარჩევები ფაქტიურად დამთავრდა. შეიცვალა 12-ში მთავრობა
თუმცა პოლიციის ჩამოშლას დიდ დრო დაჭირდა. რამდენიმე წელი ჯერ პოლიციას თავი ეჭირა კარგად და კი იყო შემთხვევები, როცა ხელისუფლების მაღალი ჩინოსნები ხდებოდნენ და აცილებდნენ აეროპორტებში ქურდებს, ეს რებენდა შემთხვევა ცნობილი, ეს მეორე ლავასოღლის შემთხვევა, მაგრამ თითქოს მაინც ვითარება ისე დრამატულად არ იცვლებოდა, მაგრამ ნელ-ნელა პოლიციასაც ძირი გამოუპა და ეხლა მივედით იმ ვითარებამდე, როცა ადამიანს, რომელსაც აქვს პრობლემა ქუჩაში, ხო, უწევს გაწყვეტილების მიღება, რა ჯობია, რაღაცა უბნის მიჭერს მიმართოს თუ პოლიციას მიმართოს. და ამ შემთხვევაში სულ უფრო მეტად იზრდება მათი რაოდენობა, ვინც ფიქრობს, რომ პოლიციის მიმართოს აზრი არ აქვს და ჯობია ისე უბანში ქუჩურად რაღაც ავტორიტეტთან უაგვაროს ეს საქმე და ამ მივადექით ძალიან საფრთხო ზღვარს, რომელიც იქითაც შეიძლება პოლიცია ბოლომდე ჩამოიშალოს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ საპოლიციო ვერტიკალი სრულად ჩამოშლილი არ არის? საზოგადოების თვალში რახან პოლიციამ ნდობა დაკარგა და საზოგადოება ჭირდება უსაფრთხოება, ხო, ჭირდება დაცულობა, ხო, დაცულობა საიდანღაც უნდა მან მიიღოს. და კანონმორჩილი მოქალაქე დაცულობას ედებს პოლიციაში, მაგრამ თუ ხედავს, რომ პოლიცია მას ვერ დაიცავს, მაშინ იძულებული ხდება, რომ სხვა გზები მონახოს და მიმართოს მათ, ვინც უფრო ეფექტურია ვიდრე პოლიცია, ხო? და აი ხა ამ შაქარაშვილის საქმე რა აჩვენა, რომ პოლიცია რაღაც საქმეს იძიებდა, მოწმეებს ჩვენებს ართმევდა, მე გამოჩნდნენ ვიღაცები და ყველა საიძულეს ჩვენების შეცვლა, ხო? ეს არის კატასტროფა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს უხილავი ხელი უფრო ძლიერია ვიდრე პოლიცია, ხო? ეს ხო ყველამ ნახა, ხო? ამიტომ ყველა ფიქრობს, რომ აი რამე რომ მომივიდეს, პოლიცია დამიცავს თუ ვერ დამიცავს. პოლიცია რანაირად დამიცავს, როცა პოლიციას ის გაშეულია, რომ მოწმეს ჩვენება ჩამოვართვას და მე უზრუნველყოს ამ ჩვენების გამოყარება. ეს არის ერთი კატასტროფა და მეორე არის ის, რომ როგორც ჩანს, ხელისუფლების მხრიდანაც კონტრაქტი იცვლება. ანუ თუ იყვადრე კონტრაქტი პოლიციასთან, ან პოლიცია იცავდა საზოგადოებრივ წესრიგს, ეხმარებოდა მთავრობას, ვთქვათ, არჩევნებში და ასე შემდეგ და სანაცვლოდ რაღაც იღებდა. ეხლა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ უფრო მარტივია, უფრო იაფია კრიმინალებთან გარიგება, თან პოლიციის სანდოობაში ბოლომდე დარწმუნებული არ არის. აი ეს რო კარგად ავხსნათ, სოციალური კონტრაქტი აქვთ კრიმინალთან, ანუ რაღაც ერთმანეთთან ანგარიშვალდებული არიან თუ აი როგორ არის? როგორ არ არიან? ეხლა ეს ქურდების ამხავი, ეს რემენას ამბავი მაგალითად, ეს ლავასოღლის ამბავი, კაც თურქეთში დაჭერილი ყავდათ და ეხლა დაელოდნენ სანამ პატრონობდა ნუშები კაცს, რომ საქართველოს ექსტრადიციას არ უკეთებენ. ხო, ყველა აი საყოველთაოდ ცნობილია, რომ ეს ხელისუფლება და ქურდული სამყარო გადაბმულები არიან ერთმანეთზე. და ქურდულ სამყარო ეუბნება ხელისუფლებას, რომ რა თქმა ეს პოლიცია ჩვენ მოვაგვარებთ ყველაფერს, არჩევნებს და ჩვენ მოვაგვარებთ, იქ რაღაცა შესაშინებელია და სარეკეტებელია ამ ყველაფერს ჩვენ მივხედავთ, უბრალოდ პოლიციამ ხელი არ შეგვიშალოს. და უამრავ საქმეში ჩანს, რომ პოლიცია აიძულებს გვერდზე გაიწიოს, ეხლა ის კი არა რომ პოლიცია თქვა პოლიცია როგორ არის იცით? პოლიცია არის ძალიან გრძნობიარე კლიმატის მიმართ. თუ პოლიციელები ხედავენ, რომ მათ აქვთ ხელისუფლების ხარდაჭერა და თქვათ ვინმეს დაჭერის გამო თვითონ არ დაიჭერენ მერე იქით მაგალითად ხარდაჭერის იმედი ქონდეთ, მაშინ ისინი არიან აქტიურები, არიან ვთქვათ, მამაცები, არიან გამოდავები და ეხლა პოლიცია რას ამბობს? მე ვკითხებ ნებისმიერ პოლიციას, გეტყვის, რომ იცი რა, მე მინდა რომ ოღონ შარში არ გავეხო და თვის ბოლოს ხელფასი ჩამოიწყოს, რომ მე კრედიტი გადავიხადო. მე იმის იქით ერთმა პატრონმა ის უთხრა, რომ აი კაპოძე რო კაცი დამაკლანო, მიუჩებია გვერდით გავიხედო, იმიტომ რომ ვიცი რომ შარში გავეხები. და აი გარი ეხა ვითარება. ამ ეს ვითარება იწევს იმას, რომ ერთი ხელისუფლება ნაკლებად ენდობა პოლიციას და ამით პოლიცია ისეთ სუსტი პოლიცია კიდევ უფრო სუსტდება და მე მოქალაქეს ნაკლებად ენდობა პოლიციას და ეს მოქალაქეების თქვათ მოქალაქეები იძულებულები არიან, რომ თავის პრობლემის მოგვარების სხვა გზები იპოვონ და ეს არის 90 წლების ფაქტი არაფერი იყო. და ეხლა ამ არჩევნებზე თუ ისევ ხელისუფლება მის გააკეთა წინარჩევნებზეც გააკეთა და ისევ კრიმინალები დაიყენა გვერდით და თქვათ მათთან კონტრაქტით მოინდომა არჩევნების მოგება, ну არჩევნების მერე საერთოდ არმაგედონი მოხდება, საერთოდ აღარ იღება ქვეყანაში ცხოვრება. არმაგედონზე ვისაუბრებთ, მაგრამ გულსხმელად უნდა ვთქვა, რომ მე არ ვაკრიტიკებ და მესმის იმ ადამიანების, რომლებიც თვის ბოლოს 1000 ლარამდე ხელფასს ელოდებიან. საშუალოდ ასეთი არის პოლიციელის ხელფასი, ხო და მათ ყავთ ოჯახების შვილები ასე შემდეგ და მით უმეტეს ამ ქვეყანაში, სადაც კატასტროფულია ფასები და პირობები, ვთქვათ, არსებობისთვის და არა რაღაც ნორმალური ცხოვრებისთვის, მაგრამ ეს ადამიანებიც ხო საკუთარ თავსაც საფრთხეში იგდებენ იმითი, რომ აი ახლა შეუძლიათ რომ თვალი დახუჭონ, ან გვერდზე გაიხედონ, ან თავისი სიტყვა არ თქვან, ხო და აი ეს მაინტერესებს ზუსტად. აი ამის ამოტრიალება ხელახლა როგორ შეიძლება, ან საიდან უნდა დავიწყოთ იმისთვის, რომ ან რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ცვლილებები დაიწყოს პოლიციაში. ძალიან მარტივად შეიძლება რომ მოხდეს, თქვათ იმ შემთხვევაში თუ პოლიციაში ან თქვათ პოლიტიკური ცვლილებებით ან სხვა გაუცვლელებით პოლიციას ექნება ისევ ის
იმის დავალება, იმის მოწოდება ვთქვა დაამყაროს წესრიგი ქვეყანაში, პოლიცია მას გააკეთებს ძალიან მარტივად. ხო ის ხალხი, რომელიც ახლა ქუჩაში იარაღით დადის და ამ ბავშვებს აშინდებენ და ხოცავენ, ხო, ერთ დღეში გაქრებიან. ერთ დღეში აი იმ ზუსტად იმდენ დროში გაქრებიან, რამდენიც უნდა თბილისიდან უახლოეს საზღვრამდე მიღწევას. როგორც კი გაიგება რომ კლიმატი შეიცვალა. ხო არ გავნოთ ეგენ ძალიან მომაց ხალხია. მაშინ წავლენ და ისევ ქართველებს გააწვალებენ, ისევ ქართველებს დააყაჩაღებენ და არეკეტებენ, როგორც ევროპაში სადაც იქ-სადაც თქვა მაინც და მაინც ახლა უცხოელებს შორის გარჩევაში პოლიცია არ ერევა. უმარტივესი საქმეა, უნდა პოლიტიკურ ნებაა საჭირო, პოლიტიკურ ნება ხარ არსებობს, პოლიტიკურ ნება ხარ არის, რომ ჩვენ გვჭირდება კრიმინალები, ჩვენ გვჭირდება ესაც ქურდები და ამიტომ ქურდებს უნდა მოვიფეროთ, იმიტომ რომ ქურდების გარეშე შეიძლება არჩევნები ვერ მოვიქოთ. ხო, ძალიან ესეც ცალკე ტრაგედია არის ამ ქვეყნისთვის. ხო და ეს ტრაგედია არის პარალელურად მეორე ტრაგედიას, როცა ხალხი არენდობა პოლიციას და ისინიც ამ კრიმინალებს მიმართავენ, ხელისუფლებას კრიმინალებს მიმართავს და აი პოლიციელების განწყობა რო ნახოთ, აი კატასტროფა ხდება. იმიტომ რომ ცუდი ხალხია, ძალიან კაი ხალხია, მაგრამ კიდევ მეორე ფარი პოლიცია ძალიან გრძნობიარე კლიმატის მიმართ და ზუსტად ხედავენ რაც ხდება და ეხლა რა ყოველს ოჯახი ყავს და არავის არ უნდა თავის საფრთხეს ჩაგდე. კი ბატონო. თქვენ დასაწყისში ახსენეთ შაქარაშვილის საქმე. გარდა იმისა, რაც ჩამოთვალეთ, კიდე აი რა იწვევს თქვენში ყველაზე მეტ კითხვის ნიშანს, ასე ვთქვათ, აი ეს საქმე თან იმ ხელა გამოდგა, ასე ვთქვათ, და იმდენი რამე არის, რომ მე არ მეგულება ადამიანი, რომელიც თავიდან ბოლომდე სრულყოფილად მიყვებოდეს, ვთქვათ, ამ ქრონოლოგიას და აი ყოველდღიურად ემატება ახალი მოწმე, ახალი შეცვლილი ჩვენება, ახალი ურთიერთგამომრიცხავი ფაქტი, უშუალოდ, ვთქვათ, იმ ღამიდან მოყოლებული დღემდე. სად ხედავთ თქვათ ამ საქმის კვანძს რომ ამოიხსნას და გავიგოთ სიამოვნებაში რა მოხდა და როგორ მოხდა ან იმიტომ რომ მართლა თქვენ თქმის როგორ ხდება ხოლმე თქვათ ასეთ დროს ასეთი რამების გამოძიება მეც ვერ მოვახერხე ყველა დეტალისთვის თავის თვალის მიდევნება მაგრამ ის რაც თვალში გეცემა პირველ რიგში არის ის რომ ყველა ცვლის ჩვენებას და როცა ყველა ცვლის ჩვენებას წაღამავსთანეს უხილავი ხელი და როგორც ჩანს ვიღაცას ძალიან უნდა რომ ეს საქმე არ იქნას გახსნილი და ეს ვიღაცა არის ძალიან გავლენიანი რომელსაც შეუძლია თავის ნება მოახდინოს თავს მოწმეებსაც პოლიციელებსაც გარდაცვლილის ნათესავებსაც მედიის ნაწილსაც და საერთოდ ყველას ეხლა ეს ვინ არის პოლიტიკური ხელმძღვანელობიდან არის ვინმე ორგანიზებული დანაშაულია ორივე ერთად არის ძნელი საქმეა, მაგრამ რაღაცა მაინც მგონია, რომ რაღაცა ამ ორივეს შეთანხმებასთან უნდა გქონდეს საქმე, რაღაც პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ცალკე და ვთქვათ, კრიმინალი ცალკე შეთანხმდნენ, რომ ეს საქმე ესე უნდა წავიდეს და ჩვენ ვერ უნდა გავიგოთ ვერესოდეს რა მოხდა იმ ხანას. კი ბატონო. მაინტერესებს ასევე თამარ ბაჩალიაშვილის საქმე, ნუ ცხადია აქ არაფრის მტკიცება ფორმაში საუბარი არ შეგვიძლია უბრალოდ როგორც ამ სფეროს სპეციალისტს ასე ვთქვათ, თქვენ თუ გიჩნდებათ რაიმე სახის კითხვის ნიშნები, მხოლოდ ეს არის ჩემი კითხვა. ვერაფერს ვერ გეტყვით ჯერ, იმიტომ რომ ჯერ ძალიან ცუდა დეტალია ცნობილი და აუცილებლად იმედია რომ ყველაფერი გაერკვევა, ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება. აქ უბრალოდ ნიშანდობლივი ოჯახი რაც თავს მნიშვნელოვანია რომ ხა ოჯახის ინტერესებიც უნდა გავიქონოთ და ვნახოთ ახლა რეალურად კითხვის ნიშნების იწვევს ის გარემოება რომ მანქანის მოძებნა გაჭირდა და ეს შეიძლება რომ ესე მოხდეს არ არის რომ თქვა მაინც და მაინც ვინმეს არ უნდა რომ მანქანა იპოვოს და იმ თუ არ იპოვოს იმ მანქანაში რა მოხდა დრონების და ვერტმფრენების ჩართულობით თქვენ მაინც უშვებთ რომ შეიძლება გაჭირვებოდა მოძებნა თავისუფლად შეიძლება მაგრამ ხა იმ მანქანაში რა მოხდა ხო ამაზე ხაცხადია რომ ერთადერთი უბრალოდ ამ ტრაგიკულ შემთხვევაში ჩემთვის ყურადღება მისაქცევი ის იყო როცა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი გამოვიდა და თქვა რომ ადამიანს ყავდა ფსიქოლოგი ეს როდიდან არის დასჯადი ან საერთოდ რისი ხაზგასმა სურდა ამ გამოძიებელი შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ პოლიცია როგორც ჩანს აპირებს გაამყაროს თურქულობის ვერსია. ხა ჩვენ ვერც ერთ ვერსიას ვერ გამოვიხსენებთ. ესეც ხო ერთგვარი დანაშაულია. ხო, არ არის ხა ეს, ანუ დანაშაულებად არ არის, მაგრამ მორალურად სწორი არ არის, რომ ხა გარდაცვლილი ჯერ არ იცი რა მოხდა ბოლომდე ჩამოყალიბებული არ ახარ და აი იქით მიყავს საზოგადოებრივი აზრი რომ კაცო ვერ იყო კარგად და თავი მოიკლა. იქნება არ მოიკლა თავი მე რა შვები და მე იმ ჭირს უფალს რასეულები. როგორ შეიძლება ხა ეს? ხო, აი ეს არის სწორედ ის რამაც მე შემაწუხა ასე. არის არ ვიცი, მაგრამ მორალურად არ არის გამართლებული. კი ბატონო. საუბრის დასასრულს რომ შევაჯამოთ. სად ხედავთ აი გამოსავალს, აი თქვენ რომ ეხლა მოგეცეთ შესაძლებლობა რომ პოლიციაში ასე ვთქვათ, პოლიციის ნდობა აღადგინოთ. ასე რომ პოლიტიკური ნების საკითხია, როგორც კი პოლიცია. პირველს რას გააკეთებდით? პოლიცია უნდა თქვას, რომ იწყება ბრძოლა ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ. ოღონდ რეალური ბრძოლა. და ამ ბრძოლაში მას შეიძლება კონდეს პოლიტიკური ძალების ხალხაჭერის იმედით, საზოგადოების ხალხაჭერის იმედით. ყველა დაუჭერდა მხარს პოლიციას, უბრალოდ თუ ხელისუფლება იტყოდა, რომ პოლიცია აპირებს ისევ შეასრულოს
თავის მოვალეობა. დღეს მესიჯი არის პოლიციის, რომ ჩვენ თავი დაგვანებეთ, ჩვენ არაფერს შუაში არ ვართ, ჩვენ თავი გაგჭირვებია. ეს არის ტრაგიკული მესიჯი ჩვენთვის ყველასთვის. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ახლა მოვისმენთ იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან გაკეთებულ იმ განცხადებას, რომელზეც რამდენიმე წუთის წინ საუბრობთ და შემდეგ იურისტ ზაზა ხატიაშვილთან ერთად დაგიბრუნდებით. დადგენილია, რომ 17 ივლისს თამარ ბაჩალიაშვილმა აფთიაქში შეიძინა გარკვეული მედიკამენტები, რაც გამოძიების მიერ დგინდება არის თუ არა მისი ჩათიდან ამოღებული მედიკამენტების იდენტური. ყავდა ფსიქოლოგი, რომელიც გამოძიების მიერ დაკითხულია. რა თქმა უნდა, დეტალებზე თუ რაზე ისაუბრა ფსიქოლოგმა, დღეს ოჯახი ძალიან მძიმე მორალურ მდგომარეობაშია და ამაზე საუბარი არ იქნება სწორი, ისედაც არ დაუნძიმოთ მათ ეს მდგომარეობა და რეალურად გიდასტურებთ იმას, რომ მას ყავდა ფსიქოლოგი, ჰქონდა გარკვეული კონსულტაციები. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ მოისმენთ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება და ჩვენი სტუმარი არის ბატონი ზაზა ხატიაშვილი. მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ განცხადებას, რომ ქონდა გარდაცვლილ ადამიანსთან მედიკამენტები და მას ყავდა ფსიქოლოგი? შოთა უტიაშვილმა თქვა, რომ ეს მორალურად გაუმართლებელია. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რაზე ხაზგასმა იყო, თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან? სანამ თქვენ კითხვას უპასუხებ, მინდა გითხრათ, რომ როცა თქვენ მონოლოგს წარმოთქვამდით, 10 ადამიანი ვიყავით შემოსასვლელში და 10 ომტაში დაუკარით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული და სამართლიანი ქვეყნის განვითარებისთვის და მე მინდა მადლობა გიხდათ როგორც რიგით საქართველმა. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას, ეს არის უზნეობის, ჩემი აზრით, უსუსურობის და უვიციზმის განსახიერება ასეთი განცხადებები. და მე მინდა ვთქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო რასაც აკეთებს ბოლო კვირების განმავლობაში, საზოგადოებაში ჩდება კითხვა, შეიძლება ამ ქვეყანაში ესეთი შინაგან საქმეთა სამინისტრო იყოს? თქვენ რამოდენიმე წუთის წინ ბატონ შოთას შაქარაშვილზე დაუსვით კითხვა და თქვენ გახსოვთ 2 კვირის უკან შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ჩაატარა ბრიფინგი და გააჩნო სუალედური დასკვნა საზოგადოებას. აი ესეთი უტვინობა თუ სადმე გინახავთ, რომ ადამიანმა ჩაიდინოს. პირველი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ როგორ შეიძლება გააკეთოს განცხადება გამოძიებაზე. გამოძიების ზედამხედველი არის პროკურატურა და მას უფლება არ აქვს, რომ რამე შეხება ჰქონდას გამოძიებასთან. ამ ფაქტმა გამახსენდა კაბელების საქმე, როდესაც ადვოკატები საქმის მასალებს არ აძლევდეს და ივანიშვილი გამოდიოდა პირდაპირ ეთერში და საქმის დეტალებზე საუბრობდა და ეს იყო სისხლისამართი დანაშაული, მაგრამ ფეოდალის ქვეყანაში მას პასუხს ვინ მოსთხოვდა. მეორე სისულელე რაც თქვა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ჩვენაო მოკვლევას ვაწარმოებთო პატრულის მხრიდან სავარაუდო გადასტომის ფაქტიო. იმდენად უტვინო ადამიანი, რომ 2010 წელს გაუქმდა მოკვლევა, სისხლისამართი საპროცესო კოდექსი. მოკვლევა აღარ არის. და ადამიანმა არ იცის 2020 წელში, 2010 წელში გაუქმდა მოკვლევა. სისხლისამართი საპროცესო კანონმდებლობა გეუბნება, თუ არის სავარაუდო გადაცდომა, საქმე უნდა გამოიწვიოს პროკურატურა. თქვენ იმის თქვა გინდათ, რომ სრულ არაკომპეტენტურობის, უვიწყობის, უსუსურობის და უღირსობის მქონე სამინისტრო უთაკეთებს ესეთ განცხადებებს. აი სხვანაირად სამართლებრივათაც, პოლიტიკურათაც, ზნეობრივათაც როგორ უნდა შეაფასო ნორმალურმა ადამიანმა ასეთი განცხადებები. ეს სამარცხვინო სამინისტრო, რომელიც ამ ქვეყანაში შექმნა ფეოდალმა, თქვენ გაგიგიათ ქვეყანა, სადაც ფეოდალის პირადი მცველი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი. ფეოდალის პირადი გულისექიმი იყოს ჯანდაცვის მინისტრი, მერე შეცვალოს თბილის ექიმა და ასე შემდეგ. სახელმწიფო ინსტიტუტები ჩამოიშალა. კი ბატონო, არა თუ გამიგია ვცხოვრობთ დღეს ასეთ ქვეყანაში. არა, სხვაგან თუ გაგიგიათ მე აკრო ვცხოვრობთ, ვიცი, მაგრამ სხვაგან თუ გაგიგიათ ესეთი რამე. ამ წუთას არ მახსენდება, ყოველ შემთხვევაში შეიძლება მე არ ვიცი რამე. ნორმალური ევროპული ქვეყანა ესეთი არ არსებობს. მიახლოებულიც კი. რადგან შაქარაშვილის საქმე ახსენეთ, მოდით ვისაუბროთ აი მთლიანად სისტემის ფუნქციონირებაზე და ვთქვათ, რამდენად ფუნქციურია და რამდენად სამართლებრივად გამართული ეს სისტემა. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე ვნახეთ ეს არაერთგზის შეცვლილი ჩვენებები, ვნახეთ სხვადასხვა დროს დამატებული ან გამოკლებული მოწმეები, დამალული ფაქტები და ასე შემდეგ. ამაზე ხა მედია ისეთი ყურადღების ქვეშ ყავს, ვთქვათ, მედიას ეს საქმე აყვანილი, რომ ამაზე უკვე შეგვიძლია რომ ვთქვათ. აი ბატონი
თუჩქოთ ამბობდა რომ ქალბატონი თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმეზე შესაძლებელია რომ ვერ ეპოვნათ დრონისა და ვერტმფრენის ჩართულობის მიუხედავად ავტომანქანა. მაგრამ მე აქვე მახსენდება ხორავას ქუჩის საქმე და თემირლან მაჩალიკაშვილის საქმე. იმ მოტივით რომ სისტემაში ვთქვათ რაღაცა შლა და შიდა ძვრები არ ყოფილიყო, თავის დროზე იქაც როგორც ჩაქარაშვილის საქმეზე იყო უამრავი ასე ვთქვათ ამ საქმის თვითმხილველი, მაგრამ არც ერთი დაკავებული იქამდე სანამ ვთქვათ ტემპერატურამ ძალიან არ მოიმატა. მაჩალიკაშვილის საქმეშიც იგივე იყო, ვთქვათ უწყება ვერ დასჯიდა იმ ადამიანს, რომელმაც ბრძანება შეასრულა, იმიტომ რომ ეს მაშინ უნდა დასჯილიყო ბრძანების გამცემი და თუ ასე მოხდებოდა, მაშინ აღარც ბრძანების გამცემი ირჩება სისტემაში და აღარც შემსრულებელი. აი ეს სისტემა თქვენ გარედან როგორ ხედავთ და როგორც იურისტს, როგორ გესახებათ, სად არის კვანძი, გამოსავალი და თუ ხედავთ ამ სურათს ისე, როგორც ეხლა მე მოვყევი. თქვენ უფრო ლოგიკურად შეაფასეთ ამ სისტემის მდგომარეობა, ვიდრე იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელიც საერთოდ მგონია, რომ უცხოპლანეტელებით არის დაკომპლექტებული, ისეთ განცხადებებს აკეთებენ. რაც შეეხება ამ სისტემის პირველ მანკიერებას, მე ვთქვი, რომ არ შეიძლება სისტემას ხელმძღვანელობდეს ვიღაცის პირადი მცველი და მხოლოდ იმიტომ დაინიშნოს, რომ ის პირადი მცველი იყო და პირადი მცველის ფსიქოლოგია არის, რომ თავის ბატონი დაირჩას და არა სისტემაში რეფორმები ჩაატაროს. აქედან დავიწყოთ, მოდი. მეორე, აი თქვენც და მეც და ყველანიც შეგვძრა გირგულიანის უბედურებამ და გადაწყვეტილებამ და ივანიშვილოცა მოდიოდა ხელისუფლებაში გირგულიანის საქმეს აფრიალებდა. აიო რა ჩაიდინა სააკაშვილის რეჟიმაო და მართლაც საშინელება იყო და ჩვენ მაშინ კვლელებს ვეძახით იმ ხელისუფლებას, მაგრამ იგივეს რო ქართული ოცნება აკეთებს ამ გირგულიანის საქმიდან გამომდინარე. აი ვთქვათ, ავიღოთ ჩაქარაშვილის საქმე. სად არის სახელმწიფოს მხრიდან კონვენციის მეორე მუხლის დარღვევა, ანუ სიცოცხლის ხელყოფა. მე რამოდენიმე დღეა დავდივარ ტელევიზიებში და ვამბობ, რომ ივანიშვილის რეჟიმი არის გამოკვეთილი ფავორიტი დამნაშავე ამ საქმეში და ვასაბუთებ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებით გირგულიანის საქართველოს წინააღმდეგ. გირგულიანის საქართველოს წინააღმდეგ კი არ უნდა გავიგოთ, რომ აი მარტო იმას ეხებოდა. ეს გადაწყვეტილება იყო, რომ შემდგომში ესეთი უბედურება რო არ მომხდარიყო, უნდა მომხდარიყო ძირეული რეფორმები და პოლიცია უნდა ყოფილიყო ისეთი, როგორც გირგულიანის საქართველოს წინააღმდეგ არის გადაწყვეტილი. პირველი კონვენციის მეორე მუხლიდან გამომდინარე არის სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება დაიცვას ადამიანის სიცოცხლე. როდესაც საპატრულო პოლიცია გადის გამოძახების შემდეგ, ფოტოგრაფის ზარის შემდეგ. ამ შემთხვევაში კონვენციის მეორე მუხლი და ევროსასამართლოს გადაწყვეტილებები გეუბნება, რომ აქ პატრულ ინსპექტორი წარმოადგენს სახელმწიფოს. ანუ სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება დაიცვას ადამიანის სიცოცხლე. როდესაც ეს საპატრულო ეკიპაჟი გავიდა და თავისი მოვალეობა არ შეასრულა, აქ უკვე ადგილი გვაქვს კონვენციის მეორე მუხლის დარღვევას, ანუ სიცოცხლის უფლების ხელყოფას სახელმწიფოს მხრიდან. რაც ამ საქმეში პატივცემულო ვერ გამოსწორდება, ეს არის ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან კონვენციის მეორე მუხლის დარღვევა, ანუ სიცოცხლის უფლების ხელყოფა. სულ მოუწოდებ ტელეეთერით ყველას, რომ შეიტანონ საჩივარი და წავიდნენ სტრასბურგში, იმიტომ რომ ჩვენ პრევენცია უნდა მოხდეს, რომ მეორე შაქარაშვილი არ მივიღოთ. რატომ ამბობდით, რომ გირგულიანის საქმეზე რომ მოხდა ეს, უნდა მომხდარიყო სხვადასხვა ნაბიჯების გადაგმარვა კიდე არ მომხდარიყო. კი ბატონო, სასამართლო გზა და სტრასბურგი გასაგები არის და ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მექანიზმი, კი ბატონო, მაგრამ ჩემი კითხვა აი შემდეგში მდგომარეობდა, რომ სისტემა თითქოს ისე არის მოწყობილი, რომ უდანაშაულო ადამიანების მსხვერპლი არის საჭირო იმისთვის, რომ შიგნიდან სისტემა არ ჩამოიშალოს და ამას უწყობს ხელს ამ წუთას ხელისუფლება. ამის თქმა თუ შეგვიძლია. ხელისუფლება იცით რა არის? მე მინდა გითხრათ, რომ იმდენად არაპროფესიონალური ადამიანები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელი პირები, რომ სისტემა უკვე ჩამოშლილია. როდესაც არაფორმალური მართველი ყავს ქვეყანას, როცა პირადი მცველს ნიშნავს შინაგან საქმეთა მინისტრად, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლის მცდელობა. მე ამას ვამბობდი, რაც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ვიყავი, რომ არ შეიძლება შენი პირადი ბანკერი პრემიერ-მინისტრად დანიშნო, არ შეიძლება შენი ექიმი ჯანდაცვის მინისტრად დანიშნო, არ შეიძლება შენი პირადი მცველი დანიშნო უსაფრთხოების ხელმძღვანელად. ეს გამოიწვევდა სისტემის ჩამოშლა და მე გეთანხმებდი, სისტემა არის ჩამოშლილი. აი მოტორში რაღაცა რო გაფუჭდება, თუ არ გააკეთა მოტორი ხო დაასტუკებს. ან ფაქტობრივად შინაგან საქმეთა სამინისტროში მოიშალა რაღაც მექანიზმი და ეს გრძელდება და საქართველოს მოქალაქეები ამას უყურებთ, თუ როგორ ძალადობს უკვე ივანიშვილის რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებზე, იმიტომ რომ თქვენც თვლით თუ არა იშოთა უტიაშვილთან საუბრობდით იმაზე, რომ ხელისუფლებამ ერთგვარი სოციალური კონტრაქტი დადო კრიმინალთან. თქვენ თუ ხედავთ ამას ასე?
ესე იგი, შევარდნაძის დროს, სააკაშვილის დროსაც და ივანიშვილის დროსაც ძალიან დიდ როლს ასრულებდნენ საარჩევნო ყუყუთებთან ეგრეთ წოდებული მაგარი ბიჭები. შევარდნაძის დროს ეს იყო თითქმის ყოველდღიური მოვლენა და ეს ყოველდღიური მოვლენას ჩვენ ხედავთ ახლა ივანიშვილის რეჟიმის დროს, იმიტომ რომ მათ უკვე იციან რომ არჩევნებს კანონიერი გზით ვერ მოიგებენ. მე არ მგონია საქართველოში ნორმალური ადამიანი უყურებდეს რაც ამ ქვეყანაში ხდება, როგორ ძალადობს ივანიშვილის რეჟიმი მოქალაქეებზე, კაცი რომელიც ხეგლეჯიას სახელით შედის საქართველოს ისტორიაში და მივიდეს ნორმალური ადამიანი და მისცეს ხმა. მე უბრალოდ მინდა მოქალაქეებს უთხრა რომ არ შეიძლება გაიყიდონ. თუ მოწონთ ივანიშვილი მიცენ ხმა, მაგრამ ფულის გამო ხმის მიცემა და ვიღაცა რომ დავგირეკავს და გეტყვის აი თუ ამას არ გააკეთებ, შენ ნახე რა მოგივა. ეს გამოიწვევს იმას, რომ ღმერთმა დაგვიფაროს, ახალი შაქარაშვილები გვეყოლება ამ ქვეყანაში. ჩვენ ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში ხო უნდა შევქმნათ ისეთი სამართლებრივი სისტემა, რომ თვითოეული ადამიანი იყოს დაცული, ჩვენი შვილები იყვნენ დაცულები. მე მინდა მივმართო ოპოზიციურ სპექტრს, რომ ელემენტარულად გააკეთონ ჩამონათვალი იმისა, რომ მოვლენ ხელისუფლებაში, რაც გააკეთებენ. მთელი ერთი თვია მოუწოდებ მათ, რომ საქართველოში უნდა შეიქმნას ერთიანი გამოძიება. პროკურატურას უნდა წავართვათ ჩვენ გამოძიება, შევქმნათ ფედერალური ბიურო. ამერიკის მხარე მზად იყო მეცო ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ვიყავი და ვხმარებოდა, მაგრამ ამან ფეოდალიზმისკენ წაიყვანა. აი მაგალითად სამი ყველაზე ძლიერი ტელეკომპანია, ტელეკომპანია კავკასია, ტელეკომპანია მთავარი, ტელეკომპანია პირველი. თქვენი ხელმძღვანელები რო შეიკრიფონ და ხუთი თეზისი რო ჩამოწერონ და პოლიტიკოსები მოიყვანონ და ხელი მოაწერინონ, რომ ამ ქვეყანაში გაუქმდება გამოძიება ყველგან და შეიქმნება ფედერალური ბიურო. იქ იქნებიან პროფესიონალი იურისტები დასაქმებული, რომელიც გამოსდა ჩააბარებენ და ეკნებათ მათ ვალდებულება შეასრულონ კანონის მოთხოვნები და ვიღაც ფეოდალი პირად თვეს ვერ დანიშნავს. იმის ხელმძღვანელს ჩვენ ავირჩევთ. აი თქვენ ტელეკომპანიებმა აიღეთ თავის ხელში. კი ბატონო, გასაგებია თქვენი გზავნილი ოპოზიციისადმი და რომ შევაჯამოთ, გამოდის რომ პოლიტიკურ როგორც შოთა უტიაშვილთან საუბრისას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვთქვით პოლიტიკური ნება და ცვლილება არის საჭირო იმისთვის, რომ სისტემები ფუნქციური გახდეს. Სუსტად რამოდენიმე წუთის წინ ეკთქვი მე, თუ არ იყო პოლიტიკური ნება, იმიტომ მოუწევდე პოლიტიკურ ოპოზიციას, რომ მოქალაქეობა უნდა დავინახოთ, რომ თქვენ რომ მოგცემთ ხმას და თქვენ ამ ფეოდალურ რეჟიმს შეცვლით, აუცილებლად იქნება ერთიანი საგამოძიებო სისტემა და იმის ხელმძღვანელს ავირჩევთ და ვიღაცა თავის პირად მცველს, თავის ბიძაშვილს, თავის კბილის ექიმს ვერ დაგვინიშნავთ. ამიტომ ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დაგვანახოთ, რომ ახალი შაქარაშვილები, ახალი მაჩალიკაშვილები, ანუ მაჩალიკაშვილის საქმე ხო ეს არის რაღაც საშინელი უბედურება, ელემენტარულად ადამიანს შვილი მოუკლეს. ყველამ ვინც კი გადის ოპერაციაზე, ხო? ყველას აქ მჭიდში რამდენი ვაზნაა, ვინ გაისროლა ელემენტარულად თუ თვითონ არ იტყოდა. მაგრამ ეს ხო ბრძანების შესრულება იყო, ამიტომ აქ ბრძანების გამცემია მათ შორის პრობლემა. არა, ბრძანების გამცემს უნდა დაიშადოს და შემსრულებელი, როცა ადამიანმა მოკლა და რა უკანონო ბრძანება არის ამას? რა თქმა უნდა, უკანონო ბრძანება ადამიანი. ეხლა თქვენ რო გითხრან, ფულს მოგცემ $1,000,000 და კაცი მოკალი ზაზახატიაშვილი მომკლაო და ამით პასუხისგებლობისგან განთავისუფლდები. ყველა ადამიანი, მე ვამბობ, უნდა დაისაჯოს, ვინც დღეს უკანონო ბრძანებას ასრულებს და რეჟიმს ემსახურება. ჩვენ თუ ეს ხალხი არ დავსაჯეთ, მე რატო ვამბობდით ხელისუფლება რომ შეიცვალა, ის პროკურორები უნდა დაისაჯონ მეთქი და მურუსიძე ჩინჩალაძე ვინაიდან უკანონოებებს ეხსახურებოდნენ. იმიტომ რომ ივანიშვილმა რა დაინახა? ვაიმე, თქვენ რა კარგი ხალხი ყოფილხართ, რა კარგ რამეს აკეთებდითო და მე ორჯერ მეტი უნდა გამიკეთოთო და ივანიშვილის ისინი ორჯერ მეტ უბედურებას უკეთებენ. ამიტომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს ხალხი საწოდავი კი არ არის, რომ უკანონო ბრძანება შეასრულეს. უკანონო ბრძანებას რო ასრულებ, შენ აუცილებლად უნდა დაისაჯო და ბრძანების გამცემი რა თქმა უნდა უფრო უნდა დაისაჯოს და ამ სამოქალაქო საზოგადოების პირობებში ძალიან ძნელია არჩევნების მოგება, მიხვდით? თუ ჩვენ ერთად არ გავერთიანდებით და მედია არ იქნება ფლაგმანი ამ ბრძოლაში და თქვენ არ ვიტყვით, რომ ფეოდალიზმს ამ ქვეყანაში მომავალი არ აქვს. პირად მცველების სამინისტროს მომავალი არ აქვს. ავირჩიოთ ერთიანი საგამოძიებო ხელმძღვანელი 10 წლის ვადით და დამთავრდება ამ ქვეყანაში ყველაფერი. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ ზაზა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე კი გემშვიდობებით საღამოს 6 საათიანი მთავარის შემდეგ და უცებად უყურეთ საღამოს თვის სტუმარს, ჩვენ შემოგთავაზებთ ინტერვიუს კომპანია ზეგის ამერიკელ დირექტორთან, ასე რომ დაგველოდოთ.